Madlova. Ჩვენმა ფრაქციამ აპრილში შეიტანა რეზოლუციის პროექტი, ბატონ თავმჯდომარე, რომელიც დღემდე თქვენ არ განგიხილავთ და სამწუხაროდ არც ერთ კომიტეტს არ განუხილავს, მაგრამ მე მინდა ეხა ეს რეზოლუციის პროექტი წავეკითხო ამ დარბაზში, გაჟღერდეს, იმიტომ რომ საქართველოს საზოგადოებამ უნდა იცოდეს რეალურად სად არის საქართველოს სახელმწიფო და სადგანან საქართველოს მოქალაქეები. საქართველოს პარლამენტის რეზოლუცია უკრაინაში რუსეთის ფედერაციის მიერ განხორციელებული სამხედრო აგრესიის, გენოციდის და ომის დანაშაულებების შესახებ. ეყრდნობა რა? Საჯაროდ ხელმისაწვდომ მტკიცებულებებს, რომლითაც დასტურდება რუსეთის ფედერაციის მიერ უკრაინის სუვერენულ ტერიტორიაზე განხორციელებული მასობრივი სასტიკი დანაშაულებები, მათ შორის უკრაინის მშვიდობიანი მოქალაქეების, ქალების, ბავშვების, მკვლელობების, წამების, სექსუალური ძალადობის და ღირსების შემლახავი ფაქტებს. აცხადებს, რომ საქართველო კატეგორიულად გმობს რუსეთის ფედერაციის სამხედრო აგრესიას უკრაინაში. რუსეთის ფედერაციის მიერ უკრაინაში გაუმართლებელი შეჭრა არის უკრაინის სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის უხეში დარღვევა. აღნიშნავს რუსეთის ფედერაციის ქმედებების უკრაინის სუვერენულ ტერიტორიაზე, ქალაქების დასახლებული პუნქტების, საზოგადოებრივი ცენტრების, სამგზავრო სადგურების დაბომბას და ასე შემდეგ. გმობს რუსეთის ფედერაციის შეიარაღებული ძალების და მათი მოკავშირეების მიერ უკრაინის სუვერენულ ტერიტორიაზე, მათ შორის ბუჩაში, ირპენში, მარიოპოლში, ხერშონში და სხვაგან სხვა ქალაქებში ჩადენილი ომის დანაშაულებებს, გენოციდის აქტებს, კაცობრიობის წინააღმდეგ ჩადენილ დანაშაულებებს, ადამიანის უფლებათა სისტემურ დარღვევას, ძალადობის აქტებს, საერთაშორისო სამართლით გათვალისწინებულ სხვა დანაშაულებებს. გმობს რუსეთის ფედერაციის მიერ მარიოპოლში, ბუჩაში, ხერშონში, ირპენში და სხვა ქალაქებში ჰუმანიტარულ კატასტროფას. აღნიშნავს, რომ რუსეთის ფედერაციის მიერ ჩადენილი ომის დანაშაულებები უკრაინელების ეროვნული ნიშნის წმენდის ნათელი დადასტურებაა. შედეგად უკრაინის მილიონობით მოქალაქე იძულებული გახდა დაეტოვებინა თავისი სამშობლო. პატივს მიაგებს რუსეთის ფედერაციის მიერ განხორციელებული აგრესიის შედეგად დაღუპული ყველა მშვიდობიანი მოქალაქის და უკრაინის დამცველთა ხსოვნას. პატივს სცემს უკრაინელი ხალხის გამბედაობას და გმირობას. მიესალმება სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს მიერ უკრაინაში ჩადენილ კაცობრიობის წინააღმდეგ მიმართულ და ომის დანაშაულებების ფაქტებზე გამოძიების დაწყებას. მხარს უჭერს როგორც გაეროს ევროსაბჭოს წევრი ქვეყანა, რომელსაც კონსტიტუციაში გაცხადებული აქვს ევროატლანტიკური კურსი, დემოკრატიული ქვეყნების ინიციატივებს გაერთიანონ ძალები რუსეთის ფედერაციის მიერ უკრაინაში ჩადენილი სამხედრო დანაშაულებების მტკიცებულებების შეგროვებასა და დანაშაულების გამოძიებაში. მიიჩნევს, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ძირუფასო კოლეგებო, რატომაც უნდა მივიღოთ ეს რეზოლუცია, რომელიც მიღებულია პრაქტიკულად ყველა ცივილიზებულ სამყაროში. მიიჩნევს, რომ რუსეთის ფედერაცია უკრაინელი ხალხის წინააღმდეგ ანხორციელებს გენოციდს. ვიმეორებ ამ დარბაზში საქართველოს საზოგადოებისთვის და ყველა იმ ადამიანისთვის, რომელიც მიიჩნევს ნამდვილად თუ რას აკეთებს რუსეთი უკრაინაში. საქართველოს პარლამენტმა უნდა მიიღოს რეზოლუცია, რომელიც მიიჩნევს, რომ რუსეთის ფედერაცია უკრაინელი ხალხის წინააღმდეგ ახორციელებს გენოციდს. საქართველოს მძიმე გამოცდილების და მშვიდობის დამყარების სასიცოცხლო მნიშვნელობის სრულფასოვანი გააზრებით ურყევს სოლიდარობას, უცხადებს თავისუფალ, გმირ უკრაინელ ხალხსა და უკრაინის დემოკრატიულ სუვერენულ სახელმწიფოს. ეს არის რეზოლუციის პროექტი, ბატონ თავმჯდომარე და ძვირფასო კოლეგებო, რომელიც არც კი განხილულა არც ერთ კომიტეტზე, რა თქმა უნდა არ განხილულა სასესიო დარბაზში. ასეთ რეზოლუციებს იღებს სოფლიოს ყველა ქვეყანა ცივილიზებულ სამყაროში, მაგალითად სენატი, ამერიკის შეერთებულ შტატებში. და მე პირდაპირ გეტყვით, რომ ნამდვილად არ მაქვს იმედი, რომ თქვენი ბოლოდროინდელი განცხადებებით თქვენ ამ რეზოლუციის პროექტს დაამტკიცებთ და მიიღებთ, მაგრამ მე მინდოდა, რომ ამ დარბაზში საქართველოს მოქალაქეებს კიდევ ერთხელ მოესმინათ ის, რომ დიახ, რუსეთი ახორციელებს გენოციდს უკრაინაში. მადლობა. ვლადიმერ ჩაჩიბაია, არმას ახვლედიანი, პატამ მანჯგალაძე. ბატონო თავმჯდომარე, ბატონო